advocati, da, mi-i eu jachis advocati. Rodesats batoni dauicho tu. Rodesats batoni emzarqisiani sakartveloshi chaumdza da tavisi nebit. Მოგეხსენებათ მას ახვეთი ღონიძეების სახით პატიმრობა შეუფარდეს. Მას ასევე თან ახლდა თავისი ოჯახი, რომელიც ასევე საქართველოში ჩამოვიდა და ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის მეშვეობით მოხდა ამ ადამიანების შესახლება მის საკუთარ სახლში. Თუმცა აქ არის იურიდიული ნიუანსები, რომელიც თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო იმ ფაქტებზე, როდესაც ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი ბრძანდებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი, მან ზეპირ სიტყვიერად გასცა ბრძანება, რომ უნდა შესულიყვნენ ემზარყვისიანის ოჯახი, უნდა დაბრუნებულიყო თავის შესაბამის კუთრილ საკუთრებაში. Და მართლაც ესე მოხდა, თუმცა ამას იურიდიული ძალა არ მოჰყოლია. Როდესაც დაახლოებით ერთი კვირის უკან, როდესაც ინგა გრიგოლიას გადაცემა იყო, იქ საუბრობდა ბატონ სოზარსუბარი, რომელიც ოფიციალური წარმომადგენელი, ოფიციალური პირი არის ხელისუფლების და მანაც დაადასტურას, რომ მართლაც და ირაკლი ღარიბაშვილმა ასეთი ბრძანება გასცა, რომ მისი ემზარყვისიანის ოჯახი უნდა დაბრუნებულიყო შესაბამის უძრავ ქონებაში, მათ საკუთრებაში, რომელიც არსებობდა. თუმცა მოგიხსენებათ 2007 წლის სასამართლოს გადაწყვეტილების ეს ქონება ემზარყვისიანის ოჯახს კომპენსირებული აქვს. Ამიტომ ჩვენი მოთხოვნა არის, რომ მოთხოვნა, რა თქმა უნდა, თხოვნაც არის, იმიტომ რომ კეთილინება უნდა გამოხატოს ზოგადად მთლიანმა, რა ქვია, მთავრობამ და ამ შემთხვევაში მთავრობის ხელმძღვანელმა ირაკლი ღარიბაშვილმა და უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რომლის მეშვეობითაც დაუბრუნდება ეს ჩამორთვეული კომპენსირებული ქონება მის ოჯახს. Და ჩვენც ასევე უკვე წერილობით ფორმითაც გავამზადებთ, თუ ამ ბრიფინგს გამოეხმაურება ბარტონი ირაკლი ღარიბაშვილი, ხომ ძალიან კარგი იქნება, თუ არ გამოეხმაურება, ჩვენ წერილობით ფორმას გავამზადებთ და წერილობით მივაწვდით იმ სათქმელს, რასაც დღეს გეუნებით, რომ აუცილებელი არის მთავრობის გადაწყვეტილება. არსებობს სპეციალური კანონი, რომელიც სახელმწიფო ქონების სამი ფორმა არსებობს გადაცემის და ერთ-ერთი ფორმა არის პირდაპირი წესით გადაცემა, რის საფუძველზეც მთავრობის გადაწყვეტილება არის საჭირო. Და სწორედ ამის მეშვეობით კანონიერად უნდა მოხდეს ამ კომპენსირებული ქონების გადაცემა. ემზარყვისიანის ოჯახი დაიღალა ამდენი წნეხით, დაიღალა იმით, რაც მის ოჯახმა გამოიარა. ზოგადად ეს ადამიანი უკვე წლების განმავლობაშია რეპრესირებული, უდანაშაულო ხალხი, მისი ოჯახის წევრები არიან რეპრესირებული და სამწუხაროდ დღემდე არ არის რეალურად იურიდიულად დალაგებული მათი პირადი ქონების, უძრავი ქონების თუ მოძრავი ნივთების, რა ქვია, ურთიერთობა დალაგებული. ამიტომ ჩვენი მოთხოვნა, რომ ერთხელ და სამუდამოდ ამ ადამიანებს, ისედაც თავისი გაჭირვება ეყოფათ, თუ როგორ მდგომარეობაში არიან, კარგად მოგეხსენებათ. ეხა აღარ გავაგზელებთ იმ ფაქტს, რომ ბატონ ემზარყვისიანს პირველი ინსტანციამ 12 წელი მიუსაჯა, თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა ვაპირებთ აპელაციაში ამ საქმეზე დავას და აუცილებლივ ვიდავებთ. მაგრამ ოჯახი არაფერშუაში არ არის, რა თქმა უნდა, არც ემზარყვისიანი არ არის არაფერშუაში, მაგრამ რაც შეეხება ესეთ ნიუანსებს, რაც სამწუხაროდ წინა ხელისუფლებამ ჩაიდინა და უდანაშაულო ხალხს ქონება ჩამოართვა, დღესდღეობით უნდა მოხდეს მათი რეაბილიტაცია და ჩვენ არ ვითხოვთ არანაირ მორალურ კომპენსაციას, არამედ ვითხოვთ, რომ ის ქონება, რომელიც ბატონ ემზარყვისიანის ოჯახს და მის ახლონათესავებს გააჩნდათ, აი ეს ქონება უნდა იქნეს დაბრუნებული. დიდი მადლობა. ჩვენ ძირითადად 2007 წლის ჩვენ ვახსენეთ 2007 წლის გადაწყვეტილ სასამართლოს გადაწყვეტილება, სადაც იქ არის ჩამონათვალი ქონების, ეს არის თუ გნებავთ პირდაპირ წაგიკითხავთ თქვენის გასაგები გახდეს, ეს არის ჭავჭავაძეზე არსებული 17 და 18
bina, romelic ecutnis maia ansians, aseve 20 hectaris micis nakveti telavši, da, nu, aseve camebulis gamzirze, camebulis ketema, camebulis gamzirze, ramodenime, koneba, romelic ehlat, kero sa sađaru reestris opcialu web gurde șehudetic, romamo igot, esari sahemcipo koneba, da sahemcipo gangarga sam koneba. Dana ce batoni Vasile, tavad mă găsănești în nuanțe. Madruba. Am urgebat. Mă găsănești, tu asta m-am văzut și aducat. Azi, ce am vrea, mă urebi, da, uag, zile, timp, tema, srat, concretul, dacă nu e basanarist, dacă uși revoli, im, nu e basanarist, im, zar, uiți, ne-a zdat, mi s-o jaxa, ce am urtă, orietat, șvițels. Da, ახლობით ერთი კვირის წინ ინგა გრიგოლიას ეთერში სოზარ სუბარმა აღნიშნა და დაადასტურა რომ პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის კეთილინება იყო რომ ეს კონება დაუბრუნდა ნამდვილმე საკუთრებს თუმცა მინდა აღნიშნო არანაირ დაბრუნებას ადგილი არ ქონია საკუთრების უფლების კუთხით ემზარკვიციანის ოჯახს გადაეცა ვადასტურებ ფობელობაში ჭავჭავაძის გამზირზე 17 ნომერში არსებული ბინა მაგრამ უნდა განვასხვაოთ რომ საკუთრების უფლება ხო შედგება სამი ძირითადი ელემენტისგან ეს არის ფლობელობა სარგებლობა და განკარგვის უფლება მხოლოდ ფლობელობაში უძრავი ქონების გადაცემა არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს საკუთრების უფლების გადაცემას ანუ ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას უშუალოდ მთავრობას და უშუალოდ ირაკლი ღარიბაშვილს ის თავისი ზეპირსიტყვიერი მოქმედება სამართლებრივ ჩარჩოებში მოაქციოს მას სრულიად ლეგიტიმური საფუძველი გააჩნია იმის რომ თქვათ ეს ქონება დაუბრუნდეს ნამდვილად მესაკუთრეს ამისთვის საჭიროა მთავრობისნება ანუ ჩვენ ვიცით სახელმწიფო ქონების შესახებ კანონი მისი მე-18 მუხლი მე-10 მუხლი სადაც სახელმწიფოს პირდაპირი ლეგიტიმური უფლება გააჩნია პირდაპირი წესით მიყიდოს ეს იქნება სიმბოლური ფასი თუ სხვადასხვა ეს ქონება მადლობთ გამარჯობათ თეთრო Tehnologii ancienii, am zărcuit cei niște măugle. Oriată se exuzile măugle nebișemdec, tnobili măugle nebișemdec. Să acasul este chiar suplebam, struli aduc anonot moaștina represie, biar am arătat cei sujacse, cei snate savebzet. Cei rătcam au damoguit cei acuernidan, zastoc acuernidat oveba. Amit seniar da jernenda, șehnen coneba. Să aram arătat cei sa cutar, să aram cei minate savebi, cei megobrebi, smaciori sari semzari smzgolit, romalsat, mamidam daud, ovamem cu dreobit, mitzebik, ahechi, dar atom ca chatualis rom, este țara canonierat, condam opoveb. Uli vinaida nemzaris tcholi iho. Mevit khoda tkhov khelis uplebas rom mogaktsion quratqeba da es bina romolshits mogtsa baton magaribashul matskhovrebis upleba kanonierat dagvibruno da gadmogviformdes. Anasiani. Da, კიდევ ერთი მინდა რომ ავეჯი იქნა გატანილი, მაშინ სასამართლო გადაწყვეტილებაში ჩამორთმეული არის მხოლოდ უძრავი ქონებაზე არის გადაწყვეტილება გამოტანილი და რატომღაც მოინდომეს ავეჯის გატანაც 2008-ში თუ არ ვცდები გაიტანეს ავეჯი თუ რამე იდგა ბინაში, როდესაც შევედით სკამიც კი არ დამხვდა, ფაქტიურად დღემდე ასე ვარ და ეს ავეჯი როგორც მე შემდგომ პოლიციის თანამშრომლებმა მითხეს კრიმინალური წარმომადგენლებმა ინახება დღემდე პეპელას საწყობში და მინდა რომ როგორმე ეს ავეჯიც დავიბრუნოთ. ჩვენ აბოდი და ჩვენ ავეჯი იმიტომ ამახვილეს ყურადღებას ძალიან მნიშვნელოვანია ღირებული მოძრავი ნივთებია და ამიტომ ფაქტიურად აუცილებელია ჯეჯეს უკანონოდ იქნა გატანილი საერთოდ ეს ავეჯი და ზოგადად ამიტომ აუცილებელი არის რომ ეს ავეჯის დაუყოვნებლივი ის გადაცებული და კიდევ მინდა გავამახვილო ყურადღებამ ავტომანქანაზე ემზარის 2003 წელს მოვიდნენ თუ არა ესენი ხელისუფლებაში ყავდა ავტომანქანა რომელიც რამდენიმე თვეში ჩამოართვეს ვითომ ეს მანქანა იყო მოპარული ვითომ გამოუჩნდა რუსი მფლობელი მოსკოველი და ეს მანქანა შემდგომშიც იდგა წლების მანძილზე შინაგან საქმეთა სამინისტროს ეზოში და დღემდე დგას მათ ეზოში თუ საწყობთან სადღაც Pepela s-a scobit sezoși rogor speviții. Da, mancani s-ar geblobda, vin me zonderim, telie s-a lebis ca în mă lupeși. Ed stau amate, tu șeile, va mezi,
Da, nu, apirea trom, bolonde, vizualul, tasmanul, da, sazugadoiba, zatari, samistrom, etelea samudamut, samartinomis, ahugina, arnișna, sumasrom, apirea este fiadamian, unde-i sihește, tadamian, sunt amuzat, da, ce e sara, samartinomis, ahugina, da, sazugadoiba, mi-a zis, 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 da, sazugadoiba, mi-